რაც პრემიერმა გააკეთა, არის ახალი ეპოქის დასაწყისი საქართველოს ტერიტორიების ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თვალსაზრისით იმ გზით, რომ დავიბრუნოთ ჩვენი ოსი და აფხაზეთ ძმები. და ახლა ამას ახსნი რატო. პირველი, რაც აღიარა ქალბატონმა ნინომაც, ეკონომიკური სიტუაცია არის ძალიან მძიმე. რუსეთს მათთვის არასწალია და არის საჭირო ვიღაცა, ვინც ამ ეკონომიკურ სიტუაციას ისე დაალაგებს, როგორც ერგნეთში იყო დაალაგებული. თქვენ იცით, რომ თანაინვესტირების ფონდით თუ საპარტნიორო ფონდით შეიქმნა თავისუფალი სავაჭრო ზონები, როგორც ახალგორთან და ცხინვალთან მიმართებაში ახლოს, ისე აფხაზეთთან მიმართებაში. ამ თვალსაზრისით საკმაოდ სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად და იგეგმება ერთობლივი კომპანიების შექმნა აფხაზურ, ქართული, ოსურ, ქართული და ასე შემდეგ. არ დაგავიწყდეთ, რომ ოსეთში 100,000 ოჯახი, ჩრდილოეთ ოსეთსაც გულისხმობ, არის შერეული ქართულ, ოსურ და აფხაზეთშიც დაახლოებით რაღაცა საკმაოდ დიდია. და ეხლა ამ ფაქტორის არ გამოყენება საქართველოს მხრიდან ხო არის სიბრიყვე? თუ შენ რუსეთმა არ მოგცა საშუალება, რომ მიხვიდე და ელაპარაკო, მე დღესვე შემილია ჩავიდე ეხლა სოხუმშიც და ცხინვალშიც. მაგრამ არ ჩამიშვებს რუსი, იმიტომ რომ ელემენტარულად, როგორც კი ვინმე წავიყვან აფხაზ და ოს და სადღაც თურქეთში შევხვდები, ის რო ჩავა, იმ წუთშივე ის აღმოჩნდება რაღაც საშინელი წნეხის ქვეშ და ის ბოლოს გეტყვის, რომ აღარ მინდა თქვენთან დიალოგი. საზოგადოების დონეზე ეს დიალოგი რო არ არის შემდგარი, ხო ხედავთ? ეს ხო საჭიროა, რომ ეს დიალოგი განხორციელდეს. ვერა ეს ქალბატონი რო გამოდიოდა აქ და ბტყეტყელი სიტყვებით რო ლაპარაკობდა, ხო უბრალოდ ქალბატონ ადამ დამასრო. მაინტერესებს ელემენტარულად, საათაშუმ რაც გააკეთა, მათი მონაწილეობა არ იყო? ეხლა ევროპული დემოკრატები რო დაერქვეს თუ რაღაცა, ეხლა რა მნიშვნელობა ხა ფაშისტურ გერმანიაში გერინგი რო გამოსულიყო და ეხლა ევროპული რაღაცა განვითარების პარტია რო დაერქვა, ამიტომ მას უნდა ეპატიოს? თუ სააკაშვილი რაღაცას აფუჭებდა, ეს ძალაც ხო ის იყო რა, მოკერია და ის არ მართავდნენ ამას და ხელები. არა, ამაზე ელემენტარულად რატო უნდა მოასწავლონ ჭკუა ამ ადამიანებმა ჩვენ? უბრალოდ მაინც არა, რა მნიშვნელობა აქვს, აქ არის თუ აქ არ არის? აქ რო იყო ჯობია, საერთოდ მე მეგონა რომ აქ იყო და იმიტომ მოვედი. თორე ეს ჩემი შვილის სკოლა ბავშვი თუ მოვიდა და ნამდვილად არ მოვიდა. მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. ბატონი გრიგოლი, გადასარევად შევე. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. ბატონი გრიგოლის ძალიან უცნაური დამწერა. პირველი გამოსვლის შემდეგ გამოასწორა კიდე კაი ქალბატონ ადასთან, თორე მე მეგონა რომ ახალი ბადრი შუბლაძე იბადებოდა აქ სტუდიაში რა და ნამდვილად არ მინდა რომ უსურო მას ბადრი შუბლაძეს. კარგი, ბადრის დავანებოთ. თავი ბატონ გრიგოლს მივცეცი. იმიტომ პირველ რიგში არის დილობა და ქალბატონ ადას რომ არაპატრიოტს უწოდე, ეს არის ძალიან დიდი. მე ვფიქრობ რომ მე მგონი ბოდიშია მოსახდება. მე ვფიქრობ გადასარევი ურთიერთობა ჩამშვენიერ ჩამოგადაცემის დროს. არამედ ბოდიში არ მაქვს მოსახდელი, ჩვენ გავარკვეჩეს ეს ჩვენს ურთიერთობას. დიდი მადლობა. ჩვენ გქონდა ცხარე პოლემიკა, მაგრამ ეს პოლიტიკური ცხოვრების ჩვეულებრივი ნაწილია, არავითარ შეურაცხყოფა მე არ მიმიყი.